Centraluri bibliotecis gare fasadis remonti randomime dghia daiqo. Ertpirtan gaformebuli kontraktis sapudzulze samushaoebis mtsarmoebel firmas vada augustos 10 riqvamde aqs mitsemuli obyektis mosatsesrigeblat. Bibliotekis administratsia magnishnuli samushaoebis chatareba sakrebulos gadaqvatilebis sapudzulze kapitaluri mshenebloebisatvis gamoqopili kharjis farglebshi gadaqveta. Oriată Aret copașii nu văsru ac biblioteca da, răgaz cultural dată se bule, am tot gata să vedeți pirolici, pasati găgul câteva. Aseve este nova, da este corpusi are zâlian zueli, da acolo vitea dat ormul dat, este listenandeli, da ucan, s-a dat fonde vidă că la gebuli, are ico zueli chis, are zueli chis carebi, oriț listenesc carebi, thavi si chamovar, da si zueli zgani se are sa amortizire buli, da eha amastaner tat kide, da iți greba, ikitat sam Samușaoebi, ikit fondebshi samușaoebi, ro mi zori khiskarebi unda amovashenot da chavsot ert ert kiniskarebi. Es ubralot autsilebelia ro funktsionireba normalurat ifunktsionoras biblioteka. Rats sheikheba tsignadi fondis shevsebas, am kutkhit mushaoba sistematiuri khasiatisa, literaturis shemotanisas aktsentireba dziritadat motkhovnad avtorebze ketteba. Cignadi fondis șesăvsebot, eha culturii sa ministrom gamogui orva silaris cignebi șemovitanet. Am agretue memax, sadrat agvisto septembrie, stiu suco eșe vide nahal cignebski de magistan ha guaxta. Vavsept, ședlebis da guarat, nelnela vavsept cignat fond, ahali cignebit. Deci unii specialiste maici an modhoni leva dita da tra cigneb zeda țari, tundaci zveli cignebi, romlebi suco e gamovit, ahmare vidanda, uco e agarak mako. Filips motxonile baze, imasat vid, ho motxonadi romelizari, imasat vidzent, chestat leblobis parglepshi. Amram denime tuisin centraluri bibliotekis tanamshromlebma moxetiali tsignis aktsia daiqes. Kalakshi ramdenime svadasva dasakhelebisa da shinaarsis tsigni gaitanes da qvelalze khalkhraval adgilebshi ganatavses. Am tipis aktsia sul orjer moeqo. Europa Ligidan moxnis saptkha droebit amozorulia. Sakartvelos Fekhburtis Federatsiam zestaponol da akhaltsoulebis evropuli saklubo turnirebis ganatsqatshi sheqvanaze tankhmoba erti kvirit adre ganatsqada. Nika Gelashvili, Jabadvali, Lasha Gvalia da Beka Tuqushi saphevorto klubis mier UEFA-stvis mitsodebuli SIS shemadgenlobashi shevidnen. 17 ivlisis ini zestaponis ghirsebis datsvas tanagundelebtan ertad sheetsdebian. Ჩვენი ახალწვეულების, ჯაბადვალის, გელაშ ნიკოლოზ გელაშვილის, ლაშა გვალიას, ბეკა ტუღუშის და ოთარ ხიზანიშვილის დარეგისტრაციასთან განსაც შეყვანასთან დაკავშირებით პრობლემები შეგვექმნა ძალიან მოულოდნელად. ეს გარკვეული სახის ვაჭრობას ჰქონდა ადგილი იმასთან დაკავშირებით, რომ თუკი ჩვენ არბიტრაჟ, რომელიც ფეხბურთის ფედერაციის ფრთის ქვეშ, ესე უწოდოთ, არის შექმნილი, არ ვაღიარებთ. ამ შემთხვევაში ჩვენ ამ ფეხბურთელების განაცხადების შეყვანის შესაძლებლობას ვერ მივიღებდით. დღეს აი სულ ახალი ინფორმაცია, ვრცელდება ინფორმაცია უკვე, რომ რაღაც პირობებით, რაღაც ასე ვთქვათ, ისე თავის მართლებების რეჟიმში და ახსნებით და რაღაცებით ამ ხალხმა გადაწყვეტილება, რომელიც ლოგიკური იყო, აბსოლუტურად მიიღო, ამ ჩვენი ფეხბურთელების განაცხადების შეყვანა მოხდება. Ну, დანარჩენი ალბათ ისე სამართლებრივ სიბრტყეში გადასაწყვეტი თემებია და იმედია, რომ ჩვენ ჩვენი სიმართლეში აბსოლუტურად დარწმუნებულები ვართ. Vidre Fekhburtis Federatsia am shinaarsis ganatsqats gaaketebda manamde zestapons khelt sasamartlos ganchineba khonda romelis federatsias sakitkhis zestaponis sasargeblot gadaqveta savaldebulebda. Fekhburtis Federatsias daevalos UEFA-shi tsarsadginat daadasturos da daamtqitsos SPS Safekhburto klubi zestaponis mier mitsodebuli siebis shemadgenlobashi. Jabadvali, Nika Gelashvili, Beka Tuqushi da Lasha Gvalia da am fekhburtelta shemadgenlobit daadasturebul daamtqitsebul sia gadaagzanos UEFA-shi.
საქმე სათავეს ევროტურნირებში მოასპარეზე კლუბებზე უეფას ფინანსური მონიტორინგის დაწესებიდან იღებს, რომლის შეუსრულებლობა თავის მხრივ მკაცრ სანქციებს ითვალისწინებს, მათ შორის ევროტურნირებიდან მოხსნასაც. ფეხბურთის ფედერაციამ ზესტაფონის მხარის მიერ საფეხბურთო არბიტრაჟის არაღიარების ფაქტი გამოიყენა, რომლის მიერაც ზესტაფონს გარკვეული სახის ფინანსური ვალდებულებები აქვს დაკისრებული. Клубის პრესამსახური აცხადებს, რომ საკითხი განხილვის ფორმატში რჩება, თუმცა ევროტურნირებზე მისთვის სასურველი შემადგენლობით მიიღებს ესტაფონი მონაწილეობას. ხსენებულ ოთხივე ფეხბურთელს ავსტრიულ შეკრებაზე თანაგუნდელებთან ერთად წვრთნის პროცესის სრულყოფილად აქვს განვლილი და ახლა მზადებას ადგილობრივ ბაზაზე განაგრძობს. Вот შეკრებას მაინც სულ სხვა დატვირთვა აქვს, დატვირთვა ძალების მოსინჯვისა, სხვადასხვა ტაქტიკური მონახაზის საქმეში აპრობირებისა და ასე შემდეგ და ეს კიდეც აღნიშნა თავის ერთ-ერთ ინტერვიუში გუნდის დამრიგებელმა ბატონმა გია გეგუჩაძემ და პრინციპში მზადების პროცესს ალბათ ნაყოფიერად მივიჩნევ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგ პირობებში ნორმალურ ვითარებაში მომზადების საშუალება მიეცა გუნდს და ჯერ კიდევ ფეხბურთის ფედერაციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებამდე გახდა ცნობილი, რომ ზესტაფონის მეტოქე პირველი საკვალიფიკაციო რაუნდის შედეგებიდან გამომდინარე ტრნავა სპარტაკი გახდა. ქართულ-სლოვაკური დუელის პირველი მატჩი გაიმართება არასლოვაკეთში, როგორც ეს თავიდან ნიონში გამართულმა შეხვედრამ დაადგინა, არამედ ზესტაფონში დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე. ამის მიზეზი, როგორც ოფიციალურად გახდა ცნობილი, ის გახლავთ, რომ ამ დღეს სლოვაკეთში ევროპა ლიგის კიდევ ორი შეხვედრა უნდა ჩატარდეს და უეფა მართებულად ჩათვალა შეხვედრის პირველი მატჩი ჩი საქართველოსში გამართვა. ზესტაფონის სპარტაკის დაპირისპირება 20 საათზე დაიწყება. საპასუხო მატჩი კი სლოვაკეთში 24 ივლისს გაიმართება. 17 ივლისს 20 საათზე დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე გაიმართება ევროპა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო რაუნდის პირველი შეხვედრა, რომელშიც ადგილობრივი ზესტაფონი ტრნავას სპარტაკს უმასპინძლებს. აქვე მოგახსენებთ, რომ ბილეთების ფასი გადაწყვეტილია 7 და 10 ლარი, 7 აღმოსავლეთი ტრიბუნა და 10 ლარი დასავლეთი ტრიბუნა, ეს ფასებია. დანარჩენს რაც შეეხება, ჩვენ მოუწოდებთ ჩვენს გულშემატკივარს ყველას აბსოლუტურად მოვიდნენ და გვერდში დაგვირგვინდნენ. ათი ივლისიდან პირველ კლასელთა რეგისტრაციის მესამე ეტაპი დაიწყო. პროცესი ერთკვირიანია და ის მხოლოდ იმ საჯარო სკოლებში განხორციელდება, სადაც პირველ კლასელთა ჩასარიცხად თავისუფალი ადგილები არსებობს, რომელიც იქიდან გამომდინარე გამოთავისუფლდა, რომ წინა ეტაპებზე მოსწავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტები ვერ წარმოადგინეს. 2014-15 სასწავლო წელს ზოგადი განათლების დაწყებით საფეხურზე სწავლის უფლება აქვთ იმ პირებს, რომელთაც 2015 წლის 1 იანვრამდე შეუსრულდებათ 6 წელი, ან 2013-14 სასწავლო წელს სწავლობდნენ ზოგადი განათლების დაწყებითი საფეხურის მოსამზადებელ განყოფილებაზე და სასწავლო წლის განახლებამდე შეუსრულდებათ 5 წელი.